Patum Zuras. Zuras is mingat gavaketot gamunaklis. Ki batom bo namdvilat me gamosulas ar vapirep, tsire gantskhadeba minda gavaketo. Შეიძლება მრავალი თქვენთაგანი ადევნებდა თვალყურს პარლამენტის ხდომას, ეს პრაქტიკულად უშინდელი ღამის შეკრების, სრულიად სპონტანური შეკრების გაგრძელება იყო. Სხვათა შორის ხდომა არც იყო, იმიტომ რომ კონსტიტუციით თავისი პროცედურა აქვს, პრეზიდენტის დასტური უნდა რომ იყოს ხდომა, ეს იყო სპონტანური შეხვედრა. Ჩვენ დეპუტატებს გვაქვს ეს პრივილეგია, გვაქვს დარბაზი, სადაც შეგვიძლია შევიკრიბოთ, გამოვთქვათ მოსაზრებები. ქალბატონი ირინა, ბატონი ვახტანგი ვანიშნებდნენ ახლა, რომ სურთ გამოსვლა. Ძალიან ყველა არის სავსე რაღაცა წინადადებებით, მოსაზრებებით და რაც მთავარია ემოციებით. Bunebrivia rom am darbashi dghes albat qvela metnaklebat ert kalapotshi isaubrebs. Chven shevtankhvdit ese rom bunebrivi am sakitkhebs chven parlamentshi daubrundebit araert gzis konkretuli ragatsa gadaqvetilebebis tvalsazrisit daubrundebit prezidentan konsultatsiebis dros და დღეს მართლა როდესაც ყველანი ვართ სტრესის ქვეშ, მე მგონი ერთადერთი უნდა გააკეთოს დღეს ამ დარბაზმა. Კიდე ერთხელ მიულოცოს საქართველოს, რომ ჩვენ გადავჭით. Გაუმარჯოს ჩვენ დამოუკიდებელ სამშობლოს და მის პრეზიდენტს. Ეს არის ერთადერთი რიცხვი, რაც შეგვიძლია.